გამარჯობა. მე ვარ ჟურნალისტი თამარ ცაგარეიშვილი და მოვხვდით საოცარ გარემოში და მაინც მგონია რომ ბავშვობიდან დავიწყებ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი დავდიოდით ინგლისურის მასწავლებლებთან, მაშინ იყო ძალიან ესეთი ბუმი, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ინგლისური ადაპტირებული ზღაპრები და მოთხრობები იყო, რომლებსაც ჩემი მასწავლებელი ზეპირად გვასწავლიდა. პირველი რაც შემომხვდა მარკ ტვენია. ყველა შეყვარებული ბიჭი ჩვენთვის იყო ტომ სოიერი და საოცრება არის ოსკარ უაილდი. პირველი გადაცემა, ესე იგი რა შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, რომ უკვე 21 წლისა ტელევიზიაში რომ მოვხვდი, პირველი გადაცემა ჩემი უსაყვარლესი მასწავლებელი ნიკო ყიასაშვილის რჩეული იყო ოსკარ უაილდი და ამიტომ მოვიწვიე ბატონი ნიკო. დავიქირავეთ, მოვიტანეთ რეკვიზიტი მოზარდ მაყურებლიდან, შესანიშნავი მსახიობები და ოსკარ უაილდზე გავაკეთე გადაცემა. ეს ყველაფერი არის წიგნი, ეს ყველაფერი არის დიდი მწერლობა. ერთი ბიბლიოთეკა ქონდა მთელ თაობას და მე მგონი, ვისაც ვიცნობდი ყველას, ერთი თაობის წიგნები და როგორ მწყდება გული, რომ ის წიგნები ჩვენი სახლებიდან გატანილი დრომ გაიტანა და ქუჩაში დაყარა ტროტუარებზე. და ძუმაც და ჰიუგო შეხვდება ლარად. ის საგანძური, რამაც ჩვენ ადამიანებად ჩამოგვაყალიბა. მე ქალად მაგალითად, იმიტომ რომ როგორც ბეკი ტეტჩერი ვიყავი მთელი სკოლის განმავლობაში, შიგნით რა თქმა უნდა, ისე კონსტანს ბონასიე ვიყავი და შეყვარებული ათოსში, ოღონდ არა დარტანიანში. ერთმანეთს ვეჯიბრებოდით და ამით ვეპრანჭებოდით ბიჭებს. თუმცა ისინი რაღაცას რო იტყოდნენ, ჩვენ უნდა ვცოდნოთ. ბიჭი, რომელიც არ კითხულობდა, მე არ მაინტერესებდა. როგორ ჩავატიოთ ერთ წუთში, როგორ შეიძლება რა, გალაქტიონის და შოთა რუსთაველი და ვაჟა-ფშაველაც ასევე გვაყალიბებ ჩემს ჩამოყალიბებაში. ვაჟა-ფშაველას უდიდესი როლი აქვს. პატრიოტულ ლირიკას მინდა ხაზი გაუსვა. ახლა ბავშვებს ამაზე ყურადღებას არ უმახვილებენ და პოეზიაში 9-ზე ხავდა 9 ვაჟკაცი დედას და ეს ლექსები ლადო ასათიანის 9 ლახვარი რომ ჩავალ. ეს ამას პატარებიდან გვასწავლიდნენ. ეს შენი სამშობლო კი, ვაზია იქნებ კითხა, სანამ მივალ ნოდარ დუმბაძემდე, ხომ დაჩოქილმა რომ მოკრიფო თუ ღმერთია რომ აიხედო, სანამ ოთარ ჭილაძეს წაიკითხა რომ დანაშაული ხე, შენ ახარ ჩემი ჯილდოც სასჯელიც, ხომ? სანამ ამას წაიკითხა, შენ უნდა ვიღაცამ გითხრას. თემაშვილის უნდა მკითხა, რა არის რა ყველაფერი გასწავლე ზეპირად. მე ვიცი ზეპირად ბევრი ლექსი მარინა ცვეტაევას თარგმანი ქართულად. შედევრი, ეს არის ჩემი აზრით ერთადერთი პოეტი ქალი, რომელიც შეიძლება რომ გაუთანაბრო დიდ მამაკაც პოეტებს. 1966 წელს იყო შოთა რუსთაველის 800 წლის თავი და მთელი საქართველოზე იმოვდა და გამოვიდა ესეთი ჯიბის გამოცემა. რაღაცნაირი ჭაობის ფერი, ეხაც თვალწინ მიდგა სადაც, ვითომ ვთამაშობდით რაღაცას ჩანთებში ვიდებდით. ძალიან მომწონს ის გამოთქმა წიგნი ფანტომი. აი ეს რომელიც მოსვენებას არ გაძლევს. აი ერთ დღეს ადგები და არ იცი რატომ გინდა რომ სამ მუშკეტერზე იფიქრო და ჩახედო. წიგნის გარეშე ძალიან დიდი სიცარიელე